დილამში დომბის სამეგობრებო, კითხვა შემოვიდა, ესე იგი, რას გულისხმობს ქრისტე, როდესაც იოანეს სახარებაში, ესე იგი, მე-6 თავში, 51-ე მუხლში, 58-ე მუხლამდე მოყვანილი არის და საუბრობს, სადაც თვითონ თავის სისხლსა და ხორცზე საუბრობს. ახლა ჩვენ ამას განვიხილავთ. ჯერ პირველ რიგში მინდა მოვისმინოთ ქალბატონის კითხვა, რომელიც შემოსულია და მერე გავაგრძელოთ. კარგით? მაგრამ მე მინდა ერთი რაღაც წაგიკითხო. რქვა მათ იესო, ამენ, ამენ გეტყვი თქვენ. უკეთ ვარ ასჭამოთ ხორცი ძისა კაცისაი და სვათ სისხლი მისი, არა გაქვდეს ცხოვრებაი თავთა შორის თქვენთა. ხოლო რომელიც ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდეს სისხლსა ჩემსა, აქ უნდეს ცხოვრებაი საუკუნოი და მე აღვადგინო უკანასკნელსა მას. აღვადგინო იგი უკანასკნელსა მას დღესა, რამე თუ ხორცი ჩემი ჭეშმარიტი საჭმელი არს და სისხლი ჩემი ჭეშმარიტი სასუმელი არს და რომელიც ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდეს სისხლსა ჩემსა, იგი ჩემთანა დაძრგომილ არს და მე მისთანა. ვითარცა მომავლინა მე ცხოველმა მამამან და მეცა ცხოველ ვარ მამისა თანა და რომელიც ჭამდეს ჩემგან იგიცა ცხონდეს ჩემ მიერ, რამე თუ ესი არს პური რომელიც ზეცით გარდამოხდა, არა ეგრეთ ვითარ იგი ჭამდეს მამათა თქვენთა მანანაი და მოსწყდეს, ხოლო რომელიც ჭამდეს ამისა პურსა ცხონდეს უკუნისამდე. ეს არის იოანეს სახარება მე-6 თავი. მე-6 თავის 53-ეს და დაწყებული 58-ის ჩათვლით წავიკითხე ახლა მე. რა ვიცი აბა, აქ გარკვევით წერია, რომ უნდა ჭამდეთ ჩემსა ხორცსა და სუმიდეს ჩემსა სისხლსაო. ხოლო ხორცი ჩემი ჭეშმარიტი საჭმელი არს და სისხლი ჩემი ჭეშმარიტი. რა ვიცი აბა თამარ, ეს როგორ გადავთარგმნო, არ ვიცი. კითხვა შემოვიდა, ეს როგორ გადავთარგმნოთ? ეხლა აი მეგობრო, ძალიან ადვილი გასაგები, რატომ ვერ ხვდებით, ვერ ხვდები რა. მოდი ახლა მე წავიკითხავ კიდე ამას და აი აქედან რა ხდება, სად რატო უთხრა, როგორ უთხრა იესომ, იმასაც წავიკითხა ცოტაცე. პეტრე აღიარებს იესოს ძეთ ღვთისა, ეს არის და ჩემს აი ამ წიგში ეს სხვათაშორის მაჩუქა იოანე გამრეკელმა მეუფემ ხო და ეს წიგნი, ანუ არ ეგონოს ვიღაცას იოღოველების წიგნი მაქვს ან რაღაცა ვიღაცებმა დაწერეს. მოკლედ, რატო რას ამბობს ახლა ქრისტე, რას ისხსა და ხორცზე საუბრობს, ხო? აი ძალიან ადვილი გასაგებია რა, თუ ღმერთის გაგეგება ადვილი გასაგებია. იუდეველები დრტვინავდნენ მის გამო, რადგან თქვა, მე ვარ პური ზეციდან ჩამოსული. ამბობდნენ, ეს იესო არა, იესოების ძე, რომლის მამას და დედას ვიცნობთ. როგორ გამბობს ზეციდან ჩამოვედიო? ნუ ესენი რა დონეზე არიან აზე ხარ ხო? მაგრამ აიცა, კაი, წავედით. მე უკვე ესო მათ, ნუ დრტვინავთ ერთმანეთს შორის. არავის შეუძლია ჩემთან მოსვლა, თუ იგი მამამ, ჩემმა მომავლინებელმა არ მოიყვანა. მე მას აღვადგენ უკანასკნელ დღეს. წინასწარმეტყველებს უწერეთ. ესე იგი, ნახე, ყველა განისწავლება ღმერთის მიერ, ყველა ვინც უსმენს მამას და სწავლობს ჩემთან მოდის. ქრისტე ამბობს ამას რა, ვინც უსმენს მამას, სწავლობს ჩემთან მოდის, ესე იგი მიცნობს მეო. ისე კი არა თითქოს ვინმეს ეხილოს მამა გარდა იმისა, ვინც ღვთისგანაა, მხოლოდ მან იხილა მამა. ანუ ვინც ღვთისგანაა, მხოლოდ მან იხილა მამაო რა. ისე კი არა რომ ყველას ეხილოს მამა, როგორც ამბობდნენ მაშინ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ვისაც ჩემი სწამს, მას საუკუნო სიცოცხლე აქვს. მე ვარ პური სიცოცხლისა. გესმით, მე ვარ პური სიცოცხლისა. ეს გავაგრძელებ რა, კიდე უფრო მაგარ რაღაცას ხსნის მერე. პური სიცოცხლისა აქ ამბობს ისე, როგორც მე ვარ წყარო და ჩემგან გამოედინება წყარო. გაიხსენეთ იმას, რომ უბნებამ სამარიტელ დედაკაც ჭასთან, რომ მე დაგალევინები ისეთი წყაროდან, რომ აღარ მოგწყურდება, რან ამ წყალს აძლევს, აქ სხვა წყალზეა ლაპარაკი და აქ კიდე სხვა პურზეა ლაპარაკი, მეგობრებო, და აქ ახსენებს მე. თქვენმა მამებმა ჭამეს მანანა უდაბნოში და დაიხოცნენ.
ანუ მანანა ჭამეს უდაბნოში და დაიხოცნენ. აქ არ არის ხორციელზე საუბარი. აქ სხვა პურზე არის საუბარი. ხა ეს არის პური ჩამომავალი ზეციდან, რათა კაცმა შეჭამოს იგი და არა მოკვდეს. პურია ეს ჩამომავალი ზეციდან. ეს არის როგორც ის წყარო დალევ და აღარ მოგწყურდება, ეს არის პური, რომელსაც შეჭამ და უკვდავებაში გადაიზრდები. ანუ აქ პურზე კი არ არის საუბარი, აი აქ რო გავტეხავთ და იმ პურს შევჭამთ, მაგაზე კი არა, აქ სხვა პურზეა საუბარი. ხდებით, მეცოცხალი პური ვარ, ამბობს, როგორ არის პური, როცა ადამიანია და პირდაპირ გვეუბნება, რომ მე ცოცხალი პური ვარ, ზეციდან ჩამოსული. ვინც ამ პურს შეჭამს, საუკუნოდ იცოცხლებს. პური, რომელსაც გავცემ, ხორცია ჩემი. პური, რომელსაც გავცემ, ხორცია ჩემი. გეუბნებით. ანუ ნახეთ, საინტერესო რა არის, იცით? მარიამ, რა მოხდა, მარიამ? მარიამ. როგორც წყაროს გასცემს, როგორც წყალს გასცემს და აღარ მოგწურდება იმის დალევის შემდეგ, ესევე პურს ეუბნება, რომ პურია. პური როგორ, აი როგორც წყარო არის ცოდნა, პური არის რა? პური არის საქმეები, გესმით? პური არის საქმეები. შენ თუ ამ საქმეებს შეჭამ, ანუ პირდაპირ შენ შეასრულებ მის საქმეებს, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ცხონდები, გესმით, და არა იმ პურს რომ მიხვალ ეკლესიაში და პირში რომ ჩაგიდებენ. მაგ პურზე არ არის ხალხო საქმე, საქციელებზია საქმე, აა, გესმით? აი აი ბავშვო მომიტანე. ამ პურზე არ არის საკითხი. ასეთ პურზე არ არის საკითხი, არც თეთრ პურზე და არც იმ სეპისკვერის პურზე. დედიკო, შეჭამე, მადლობა რომ მომიტანე. მეცოცხალი პური ვარ, ზეციდან ჩამოსული. პური ვარ, ზეციდან ჩამოსული, ამბობს. როგორ გავთქვათ, რომ აი ეს პური ამ პურზე საუბრობს, ქრისტე გამაგიჟებთ თქვენ რა? მოვალე ხოლმე, ვიცი, მოპატერა. ორი წუთი მომეცი და მე რა ხო? ხო, რომელსაც გასცემ, ხო, პური, რომელსაც გავცემ, ხორცია ჩემი, რომელსაც წუთი სოფლის სიცოცხლისთვის გავცემ. გავცემ პურს. აი ჩემ საქციელებით, ჩემი ქმედებით, ჩემი მაგალითით გავცემ პურს. იუდეველებმა დაიწყეს კამათი ერთმანეთში და ამბობდნენ, როგორ შეუძლია თავისი ხორცი მოგცეს საჭმელად? ისინი დებილები, ანუ კარგით, რა იმ დონემდე უნდა დავალთ ისევ, აი როგორც ეს იუდეველები ერთმანეთში რაღაცებს ფიქრობენ, როგორ ხორცი სად არის, აბა როგორ ჭამოთ მისი ხორცი? დებილები რა და ბოდიშით. მოკლედ ერთი სიტყვით, თუ არ შეჭამთ კაცის ძის ხორცს, მოიცე, როგორ შეუძლია თვისი ხორცი მოგცეს საჭმელად? ესო მუთხრამად, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. თუ არ შეჭამთ კაცის ძის ხორცს და არ შესვამთ სისხლს, არ გექნებათ სიცოცხლე თქვენში. მაშ რაზე უბნება, იმ ხორცზე და იმ სისხლზე? აქ ამ დროს როცა ამას ეუბნება, ეს რიტუალი და არანაირ რიტუალი არ არის ჩატარებული და არც არანაირ რიტუალზე არ არის საკითხი. აქ სხვა წყაროზე საუბრობს ჭასთან, აქ სხვა პურზე საუბრობს, აქ და არა იმ პურზე, რომელიც აი ეხლა იტყვის. ჩემი ხორცის მჭმელს და ჩემი სისხლის შემსმელს საუკუნო სიცოცხლე აქვს და მე მას აღვადგენ უკანასკნელ დღეს, რადგან ჩემი ხორცი ჭეშმარიტის საჭმელია და ჩემი სისხლი ჭეშმარიტის სასმელი. ჩემი ხორცის მჭამელი და ჩემი სისხლის შემჭმელი ჩემში რჩება და მე მასში, როგორც მე მომავლინა ცოცხალმა მამამ და მე მამით ცოცხლობ, ასევე ჩემი მჭამელი იცოცხლებს ჩემით. ანუ ეს არის ზეციდან ჩამოსული პური, ისეთი კი არა თქვენმა მამებმა რო ჭამეს მანანა და დაიხოცნენ. ამ პურის მჭამელი საუკუნოდ იცოცხლებს. აქ რაზია საუბარი რა? აქ ხორციელ პურზე არ არის საუბარი, აქ შეხებად პურზე არ არის ხალხო საუბარი, გესმით? ეს მანანა, რომელიც ჭამეს თქვენმა მამებმა და დაიხოცნენ, არ არის ამაზე საუბარი. რატო დაიხოცნენ? ვინის ის მანანა რა იყო? აბა ამეცნეთ, აბა მანანა რა იყო? მანანა იცით რა იყო? დედიკო, რა მოხდა? რა მოხდა? რატო დიდი ხარ? ა? გეტკინა რა მე? მანანა ვინის ის რა იყო რა? მანანა იყო ესეთი რა, შიმშილობის ჟამი იყო და საბოლოოდ ღმერთმა მოუვლინა მამებს მანანა. მანანა იყო ესეთი რაღაც თეთრი რაღაცა მცენარესავით, რომელიც მიწაზე მოდიოდა და მე იმას იღებდნენ და ჭამდნენ რა. და
აი ამ ხორციან შეხებად ფიზიკურ მესამე განზომილების საჭმელს, რომელსაც იღებდნენ მამები ამ შიმშილობის ჟამს, საბოლოოდ როგორი უმადურები დარჩნენ, იცი, მოსწყინდათ რა ეს მანანა და რა აი კარგი ახლა სხვა რამე მოგოციო, ამდენი მანანის ჭამითო, გავძეხითო უკვე, გესმით რა შეიძლება? აქ არის ქრისტე სხვა პურზე და სისხლზე უბნება. აი ნახეთ რა სხვა ფუზე. ორი წუთი უკვე გავიდა. ხო, ერთი წუთი კიდე რა, ერთი წუთი. მიუგეზო, ნუ დრტვინავთ ერთმანეთს შორის, არავის შეუძლია ჩემთან მოსვლა თუ იგი მამამ შემო. როგორც მევჭამ მამისგანო. მამისგან რა სჭამდა ეხლა ის ქრისტე? გააკეთებდა ისე, სუფს მოიმზადებდა და იქ შიგნი პურს ჩააწოდდა და ესე ჭამდა? ხალხო, კარგად წაიკითხეთ, კარგად გაიაზრეთ. ნუ უყურებთ როგორც იუდეველები როგორ გვაჭმევს ახლა ხორცს? რას გეუბნება? ეს იოსებისა და მარიამის შვილი არ არის? ჩვენ ხო ვისრობთ მაგათ მშობლებს, კაცო? რა ხორცზე და პურზე გეუბნება? რა მამის საქციელზე და როგორ გეუბნება ამას, რომ ზეციდან არის ჩამოსული? ტიპები ნახე სად არიან რა? ტიპები არიან სიბნელეში, აბსოლუტურ გათიშული არიან მამისგან რა. და მე ვარ პური სიცოცხლისა, თქვენმა მამებმა ჭამეს მანანა უდაბნოში და დაიხოცნენ. მანანაზე აუბნება. მანანა არის პური, აი რომელსაც ვჭამთ დაახლოებით ესეთი რაღაც იყო. აი შეხებადი იყო, გესმით? შეხებადი. ამას აიღებდი და შეჭამდი. ა? შეჭამდი, პირში ჩაიდები. ამ პურზე არ არის საუბარი. აქ არის პურზე საუბარი, რომელიც გეუბნება, რომ მე რასაც ვამბობ, ის გაიგე. წყაროს გაძლევ, წყალს გაწუდი, გაიგია, ეს წყარო შეიგნე. შენ ეს გაითავისე და შემდეგ პრაქტიკულად გახდი ისეთი როგორიც ხარ. ჭამე ეს პური. ხო მიხვდით არა? ან ძალიან ადვილია, მოკლედ ერთი შეტყვით. კიდევ ერთხელ წავიკითხოთ და კარგად გავიგოთ, ნახე? იუდეველები დრტვინავდნენ მის გამო, რადგან თქვა, მე ვარ პური ზეციდან ჩამოსული. პური ვარ ზეციდან ჩამოსულია, ხალხო. პური ვარ ზეციდან ჩამოსულია. განა ამ პურზეა საუბარი? განა ამ პურზეა საუბარი? და თუნდაც სიმბოლურად ვიღებდეთ ჩვენ ეკლესიაში და ღვინოში ვაწობდეთ, არ არის ეგ სწორი, ხალხო? სიმბოლურად ის, რასაც ქრისტე გვეუბნება ჩვენ და ისე უნდა გავიგოთ, ამათმა აიღეს და სიმბოლოებში გადაიტანეს. ვის გაუგია ეგ? ამ სიმბოლოებში გადატანა შენ გაშორებს ქრისტეს ჭეშმარიტ სიტყვას. რატო იცით ვეღარ ასრულებ იმას? იმიტომ რომ გონია რომ უკვე შეასრულე ეს სიმბოლო. სიმბოლო შეასრულე და სიმბოლურად კი არ უნდა შეასრულო, ჭეშმარიტად უნდა შეასრულო ქრისტეს სიტყვა, ხალხო. ამბობდნენ ეს იესო არა, იესობის რომლის მამას და დედასაც ვიცნობთ, როგორ ამბობ ზეციდან ჩამოვედიო. მიუგო იოსემად, ნუ დრწინავთ ერთმანეთის შორის, არავის შეუძლია ჩემთან მოსვლა თუ იგი მამამ შემა გამომავლინებელმა არ მოიყვანა. გესმით? ანუ თუნდაც ის რა, აი ხო მე რო ქრისტიანი ვარ თქვათ, ხო? მიუხედავად ისა რომ აბრალებენ რომ მე ვარ ვითომ ან იეოველი ან რაღაცა სექტის წევრი, რაღაცა დებილობები, თუ არავის შეუძლია ჩემთან მოსვლა, თუ მამამ არ მოავლინა ის, მე თუ მამამ არ მიმიყვანა ქრისტესთან, ვერ მივიდოდი ქრისტესთან. გესმით? აი ამ შემთხვევაში მაგასაც ამბობს ქრისტე ეხლა. მარტო იმ დროში კი არ საუბრობს, ამ დროშიც საუბრობს, ჩემთვისაც საუბრობს, გესმის? ეხლა ამ წამს როცა ვცოცხლობ, როცა ცოცხალი ვარ, ზუსტად შემზე იძახის. ისევე როგორც შენ თუ გაიაზრებ ქრისტეს, შენზეც იძახის და ყველაზე ვინც გაიაზრებს ქრისტეს ჭეშმარიტ სიტყვას. ეხლა ნახე, თქვა დავიღოთ შემი თავი, ხო? მე გამაცნო მამამ ქრისტე, ანუ ღმერთმა ქრისტე გამაცნო, ხო? მე მას აღვადგენ უკანასკნელ დღეს. წინასწარმეტყველებს უწერიათ ყველა განისწავლება ღვთისმიერ. ყველა ვინც უსმენს მამას და სწავლობს შემთან მოდის. ისე კი არა, ანუ წინასწარმეტყველებს უწერიათო, ეს წერიაო, რომ მე ვარ რომ ამ ზეციდან ჩამოსული პურიო, გესმით? ქრისტეს წერილებით ელაპარაკება ისევე როგორც ახლა მე თქვენ წერილებით გელაპარაკებით რა თქვა ქრისტემ. ქრისტე ელაპარაკებოდა იუდეველებს რა თქვა მამამის, ანუ საერთოდ ღმერთმა რა თქვა. გესმით? აი ასე უხსნის, წერილებით უხსნის. ის კი არა თითქოს ვინმეს ეხილოს мама გარდა იმისა, ვინც ღვთისგანა, ხოლმე მან ეხილა мама. დედაშია. ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ. ვისაც ჩემს წამს, მას საუკუნო სიცოცხლე აქვს. მე ვარ პური სიცოცხლის და თქვენმა მამებმა ჭამეს მანანა უდაბნოში და დაიხოს. დედიკო, როგშია ვიცი, გითხარი 2 წუთი მადროვე. გავაკეთებ ამ ლაივს, მოვალ ეხლავე, რა იყო 2 წუთი ვერ მოითმინე? 2 წუთი 2 წუთი არის ცოტა ხანი, სანამ მე ამ ლაივს დავამთავრებ, ხო?
მე ცოცხალი პური ვარ, ზეციდან ჩამოსული, ვინც ამ პურს შეჭამს, საუკუნოდ იცოცხლებს. პური რომისგანაც გავცემ, ხორცია ჩემი, რომელსაც წუთი სოფი. მომისმინეთ. Ну იაზროვნებთ სამ განზომილებაში. იაზროვნებთ მეოთხე მეხუთე განზომილებაში. რა პურზე საუბრობს? რა წყალზე საუბრობს ქრისტე? რა ცეცხლით მონათლაზე საუბრობს? რატომ აღარ არის? რატომ აღარ არის წყლით მონათლა მნიშვნელოვანი იმ წამიდან, როცა ქრისტე მოინათლება იოანეს ხელით? რატომ აღარ არის? იმიტომ რომ იოანე თავისი პირით იძახის, რომ მე გნათლავდით წყლით, აწი მოინათლებით ცეცხლით. ანუ გამოდის რა, რომ ჩვენ ისევ დავრჩით იმ სანამ ქრისტე მოინათლა იოანე რო ნათლავდა წყლით, იმ წყლით მონათლაში დავრჩით. იქ დავრჩით, კარგად გესმით, ის არ გავი, ვერ გავიაზეთ ცეცხლის მონათლა რას ნიშნავს. არც გვინდა, არც მოიცა კაცო, მაგდენ სად შევძლებთ მღვდლებისა. ახლა ამაზე გეუბნებით პური, პური ვარ მე. მე ჭამეთ. აგ იქ არზიან, რა ქვია. საიდუმლო შენობაზე კი არზიან ხალხო. აგ საუბარი არის რა პურზე საუბრობს ქრისტე? როცა ამბობს რომ მე ვარ პური და სისხლი. ჭამეთ ჩემი სისხლი და ხორცი. როგორ ჭამეთ სისხლი და ხორცი, იცი? გაიაზრეთ რას იძახის, გააკეთეთ რას იძახის და გაითავისეთ რას იძახის. აი ეხლა როგორც მე ვჭამ ქრისტეს პურს და ხორცს, მისი ცხოვრებისეული გავლილი ეტაპებით, რომ გავდივარ ზუსტად იგივეს, ხო? ამას ქვია სისხლისა და ხორცის ჭამა და არა მივიდა ეკლესიაში, ჩამიდონ პირში და მადლობა ბაბა, მადლობა, რა კარგია გავხდი ქრისტე. გესმით ხალხო? რა ვიცი, თუ არ გესმით, ნუ გესმით. თქვენი საკითხია რა. ასე რომ მე მგონი პასუხი გაგეცით საკმარისად. ეს იყო კითხვა ქალბატონისგან შემოსული, აი ნახეთ, კიდევ წავიკითხოთ. სისხლი მისი არა გაგვდეს ცხოვრებაი თავდაშორის ტიპა. ხოლო რომელიც ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდა სისხლსა ჩემსა, აქ უნდეს ცხოვრებაი საუკუნოი და მე აღვადგინო უკანასკნელსა მას აღვადგინო იგი უკანასკნელსა მას დღესა. რამეთუ ხორცი ჩემი ჭეშმარიტი საჭმელი არს და სისხლი ჩემი ჭეშმარიტი სასუმელი არს და რომელიც ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სუმიდა სისხლსა ჩემსა, იგი ჩემთანა დადგომილ არს და მე მისთანა. ვითაც მომავლინდა მე ცხოველმა მამამა და მეცა ცხოველ ვარ მამისა თანა და რომელიც ჭამდეს შემგან იგიცა ცხონდეს შემიერ. რამეთუ ეს იარს პური რომელიც ზეცით გადამოხდა, არა ეგრეთ ვითარ იგი ჭამდეს მამათა თქვენ და მანაი მანანაი და მოსწოდეს ხოლო რომელიც ჭამდეს ამისა პურსა ცხონდეს უკუნისამდე. ეს არის იოანეს სახარება მეექვსე თავი. მეექვსე თავის 53-ის და დაწყებული 58-ის ჩათვლით წავიკითხე ახლა მე. რა ვიცი აბა, აკარკვევით წერია რომ უნდა ჭამდეთ ჩემსა ხორცსა და სუმიდეს ჩემსა სისხლსაო. ხოლო ხორცი ჩემი ჭეშმარიტი საჭმელი არს და სისხლი ჩემი ჭეშმარიტი. რა ვიცი აბა, თამარის როგორ გადავთარგმნო არ ვიცი. აჰა, ვიცი ახლა. ხო გავიკეთ. მე მგონი გავიკეთ. მე გავიგე ზუსტად ისე როგორც გაიარე ჩემი სიცოცხლე. თუ შენ ჩემს თუ ჩემს ფეხსაცმელებში არ ჩაჯდები, ხო ვერ გაიგე ვინ ვარ მე? განა რა ის გიშველის პიში ჩადებული რაღაცა ღვინო და პური? ამ პურზია საუბარი. ჩემს სიცხლსა და ხორცია საუბარი. გაითავისე ვინ ვარ მე? გაითავისე. იარე იმ გზით. და ეს რომ განუცხადე მე ჩემს ყოფილ მამაოს რომ ვისურვე მეთქი რომ ქრისტეს გზით ვიაროთქო, ღმერთს ვთხოვეთქო. ეგ რამ გაფიქრებინაო? ხედავთ ადამიანები არიან დასრულებული. როგორც ის იუდეველები რა, როგორ გვაჭმევს ეს ხორც, თავის ხორც, როგორ გვაჭმევს, როგორ აბა აგვეხსენი ერთი ქრისტე აბა, აგვეხსენი, როგორ ჩამოხვედი დედა შენსაც ვიცნობ, мама შენსაც ვიცნობ რა, ქციდან ჩამოვარდი? აი ამ დონეზე არიან ჩვენი მღვდლები დასრულებული, გესმით? შედავენ დღე მოგმადლოს შემოქმედმა ქრისტე სიტყვა არის პური ჩვენი არსობისა. ამინდომნა არის. ამენ, ამენ, ამენ. რა კარგად ხსნით ყველაფერს, გაიხარით. მადლობა ნინო. მოკლედ მე მგონი აგიხსენით და რა ვიცი, ესაუბრეთ თქვენს მამაობს, იქნებ შევიტანოთ სინათლე მათში რა. ძალიან გთხოვთ ესაუბრეთ, იმიტომ რომ რაღაცა ჩემი ეშინიათ და ისე მხედავენ, რომ თითქოს რაღაც მტერი ვიყო და გეუბნებით ხალხო, ქრისტე სისხლით და ხორცით უნდა გაიცნოთ. იმ სისხლით და ხორცის კი არა, პირში რომ გიტენია რაღაც კოვზით. არა, სხვა სისხლით და ხორცით, იმის სისხლით და ხორცით უნდა გახდეთ.
გესმით, გახდეთ მთლიანად გარდაიქმნათ ქრისტეში. მისი ცხოვრება თუ არ გაიარეთ, ვერ გარდაიქმნებით ქრისტეში. ამ პურების ჭამით და ღვინიანი პურების ჭამით. ვერა, ეგ არ გიშველით. სხვა წყაროზე გვესაუბრება და სხვა სისხლსა და ხორცზე გვესაუბრება ქრისტე და არა მესამე განზომილებიან ხორციელ და ფიზიკურ რაღაცაზე რა. წავედი ხა მე და გაკოცეთ მეგობრებო, მშვიდობიან დღეს გისურვებთ მეც და ბედნიერად და გაიხარეთ და გიყვარდეთ ერთმანეთი და გვიყვარდეს ერთმანეთი და გავიგოთ რას ლაპარაკობდა ქრისტე ჭეშმარიტად. ჭეშმარიტად გავიგოთ. აბა გაკოცეთ.